გამარჯობა, მე ვესალმები ჩემს გამომწერებს, მინდა მოვიკითხო ყველა დიდი სიყვარულით და დღეს მინდა რომ ვილაპარაკო ცეცლოვან ბიძინაზე. და რატომ მაინდა-მაინც ცეცლოვან ბიძინაზე? მაინდა-მაინც ისე სასაცილოდ არ არის საქმე და სახუმაროდ და არც საირონიოდ, იმიტომ რომ უბრალო ადამიანები ზარალდებიან. ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო თავისი ჩვეული მაღრჩობელას გაკეთება ხაზარაძის მიმართულებით. და რას ვგულისხმობ ეხლა ამას? ბევრმა შეიძლება არ იცის, მაგრამ მოხდა ინციდენტი, მოგეხსენებათ, ვაგზლის მიმდებარე ტერიტორია დაწვა ბიძინა ივანიშვილმა, ეს არ იყო შემთხვევითი ხანძარი და რა ხდება? სვამს საზოგადოება კითხვას, ხალხი შეკითხვას სვამს და აი მართლა ის იქ მყოფი უბრალო ადამიანები არიან დაზარალებული, როგორც გაიხსენეთ კარგად, რა მოხდა დეტსკი მირში. და რატო ეგრეთ წოდებულ დეტსკი მირში, როგორ დაწვა დეტსკი მირი თბილისში და ის მიმდებარე ტერიტორია, ნუ ყოფილ დეტსკი მირს ვამბობ და რამდენი ადამიანი დაზარალდა და რამდენჯერ დაწვა ლილოს ბაზრობა. ეს სხვას არ გაუკეთებია, ეს არის ერთი ხელწერა, ეს არის ცეცხლოვანი ბიძინას ხელწერა და ამას აკეთებს თავისი ოპონენტების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ხელისუფლება მის ხელშია დესტრუქცია, მის ხელშია პროკურატურა, მის ხელშია სასამართლო, მის ხელშია ყველაფერი მის ხელშია და ყველას აიძულებს, რომ მისი თამაშის წესებით იმოქმედოს. მილიარდერი უკვე ვეღარ არის, იმიტომ რომ თუმცა რა, მაგას მილიონებიც კარგად ეყოფა ოკუპირებულ საქართველოში, თავისი სიცოცხლის ბოლო დღემდე იცხოვროს იდეალურად. ეგ არ ვამბობ, იმიტომ რომ უნდა გვიხაროდეს რაღაცა. მერე რა, შეიძლება ვიღაცისთვის ეს არის რაღაცა სტატისტიკა ფინანსური, მაგრამ ბიძინა ივანიშვილისთვის ეს არის უბრალო გამოწვევა, მეტი არაფერი რა. შეზღუდეს, შემოზღუდეს, მე არ ვფიქრობ, რომ მანდამაინც ტოტალურად ვინმემ ხელი მოკიდა მაგას ყურში. არა, უბრალოდ ის არეალი არა აქვს ფრთების რო გაშალოს და ამოვარდა იმ ბლუმბერგებიდან, იმიდან, ამიდან აღარ იძებნება ქართველი მილიარდერი, მაგრამ სამაგიეროდ რა, აგერ რა, ამ მთელ ქართულ ოქროს აზის და რუსეთში ყიდის და კიდე 1000 უბედურებები, მაგრამ აი ამ ტერიტორიებს დაერია ეხლა და როგორც ნერონი ძველ რომში, ოღონდ პარალელს როცა გავავლებ ნერონთან რა, კარგად დავიმახსოვროთ მხოლოდ და მხოლოდ რაც დარჩა, რაც შეადარებს ამ ორ ნეგატიურ პერსონას, გამიგე? ქართულ რეალობაში და ანტიკურ რომაულ რეალობაში ეს არის ბოროტება. ორივე არის ძალიან ბოროტი, ორივე არის სისასტიკით გამორჩეული და ოღონდ დღევანდელი გამოწვევებით შეფარული მანიაკია ივანიშვილი, როგორც ვთქვათ, ანტიკურ რომში იყო ნერონი. მხოლოდ და მხოლოდ ეს ორი განსხვავება აქვს ამ ორ ფიგურას. სტილი ერთი აქვთ მოქმედების, ოპონენტებთან ბრძოლის, მაშინ ეხლა მოგეხსენებათ თქვენ, აბსოლუტური მონარქი იყო თვითონ და საკუთარი დედა მოკლა, რომელი მუცლიდანაც გაჩნდა, იქ დაარტყა დანა და იქ უტირა ყოფა და ხა თუ გგონიათ რომ ბიძინა ივანიშვილი საკუთარ ნათესავებს ისე არ უსწორდება, ვინც თავის ფინანსურ თემებში არ ზის, ძალიან ცდებით. ეს ახლა შეიძლება ესე ნათლად არ იყოს ამ წუთას გამოვლენილი, მაგრამ აქ მასაც იმ დონის სისასტიკე, რომ ნერონის სულისკვეთების ადამიანად ხდის. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ცეცხლით თამაში, ცეცხლთან თამაში ეს სიტყვები არ არის მხოლოდ ფიგურალური შედარებები აი ამ ორი იდიოტის. იდიოტი, საბოლოო ჯამში იდიოტები არიან, იმიტომ რომ ესენი არ ღუპავენ მარტო საკუთარ გარემოცვას. კი, განწირულები არიან ისინი საბოლოო დაღუპვისთვის. ამ რეალობისგან მაგათ ვერავინ ვერ იხსნის, მაგრამ ის ყოფა, რაშიდაც ეს იდიოტიზმი იხარშება, საბოლოოდ პირამიდაა და აუცილებლად მოინკიან ამის შედეგს, მაგრამ ხალხსაც ხო ღუპავენ უფრო ფართო არეალში და ფართო მასაში, ქართველებს ღუპავენ. ის რომაელებს ღუპავდა და დედა უტირეს ბოლოს, მოკლეს და კარგია ისე, უნდა გაიაზროს კაცმა მსოფლიო ისტორია და განსაკუთრებით რომის ისტორია, იმიტომ უნდა გაიაზროს ადამიანმა, რომ ეს არის თანამედროვე პოლიტიკური ცხოვრების სარკე. მე ასე მიმაჩნია, იმიტომ რომ ნებისმიერ დღევანდელი პოლიტიკური სტაგნაციები არის ზუსტად შეიძლება დაქვეითებული ლიბერალური განწყობით შეფუთული მომენტები, მაგრამ სისასტიკე ერთია და არა მარტო საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. მსოფლიო პოლიტიკას აღარ შევეხები. ახლა ვინაიდან ჩვენ გვყავს პატარა ნერონი. საქართველოში გვყავს პატარა ნერონი, რომელიც წვავს და მზად არის დაწვას არა მარტო თბილისი, არამედ მთელი საქართველო, ოღონდ მის პოლიტიკურ ინტერესებს მოერგოს ყველაფერი. რა ხდება? რა, სადაზღვევო სისტემა გვაქვს ისეთი, რომელიმე მათგანმა ლილოს ბაზრობა რო დაწვეს, რომელიმე ეგრეთ წოდებულმა მოვაჭრემ მიიღო ადეკვატური ფინანსური დახმარება, წელში გაიმართა მცირე მეწარმეობა, რამე მოხდა იქ, ან თუნდაც დესკიმირი რო დაწვა დამნაშავე გამოვლინდა თუ რა, ერთი შემთხვევა მითხარით. საბოტაჟებზე რო დასდევენ ამ გამოსირებულ ქალს, ნანუკა ჟორჟოლიანს, ხო? ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ, მაშინ რო უნდა გაეკეთებიათ საქმე, იმის იმიტაციას აკეთებენ ახლა. ყველანაირი რეიტინგ დავარდნილებ. ფაქტიურად შეფასება რომ მივცეთ აი ამ დღევანდელ პოლიტიკურ მოვლენებს, იცით როგორი მომენტია? აი ხელისუფლება ქუჩაში აგდია საქართველოში. მაგრამ კაციშვილი არ არის, რომელიც მას ხელში აიღებს. ძალა არ არის. იმიტომ რომ ნერონმა, ჩვენმა ნერონმა რა, ბიძერონმა, მოდი ასე დავარქვათ, ბიძერონს დაუძახებ მაგას დღეიდან. ის ყველა ძალა, ვინც იყო ადეკვატური, ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად კოაბიტაციის შემდეგ მოსპო. და ის ძალა ადეკვატური ძალა მანამდე მოსპო და გაანადგურა, რომელსაც შეიძლება, აი, რა ვიცი ახლა, ადეკვატური ოპონირება ქონოდა რა, აი ამ ქართულ ოცნებასთან. არ ჭირდება სუფთა ადამიანები, არ ჭირდებათ შედარება, იცით, აი ხო შეიძლება გაკეთდეს შედარება და თქვას ადამიანმა, რომ აი ესენი არა, მაგრამ ესენი და აი მივცეთ თქვათ შანსი ამ ადამიანებს, მოვიდნენ, მაინც არაფერი არ კეთდება და ხო შეიძლება დიდი პოტენციალი არა აქვთ, მაგრამ იქნება უკეთესობა რაღაცა იყოს აქეთკენ. ქართველ ერს ეს არჩევანი არა აქვს, ეს არის დილემა. ძალიან მწარე დილემა არის ეს ჩემო კარგებო და საბოლოო ჯამში, რა ვიცი, გვევლინება ესეთი მომენტი, ძალიან რთული ვიტალური მდგომარეობა გვიდგას ქვეყანაში. არა მარტო ალიმენტარული პრობლემებია, აი გამკვების პრობლემებია, არამედ ეგზისტენციალიზმის პრობლემებია, აი როგორ იარსებებ, როგორ იქნები. ადამიანი მარტო ჭამა და ჭამაზე ფიქრიო რო არის, ის რო ამბობს მაჭავარიანი თავის ის ხო არ არის მარტო რა, კუჭი როგორ გახვიდე და მოინელო, არა. ადამიანს გინდა შენი სოციუმი გინდა, შენი საზოგადოება გინდა, ურთიერთობა გინდა. ეს ქმნის რაღაცა ცივილურ ჰუმანურ ღირებულებებს, ეს აღარ დარჩა ქვეყანაში. ყველაფერი გადაგვარებულია. დარჩა მხოლოდ ტერიტორიები ასათვისებელი, შიგნით, ქვეყნის შიდა ოკუპაცია მიდის ცეცხლით. და ეხლა როგორც დიდი გეგმები ქონდა ნერონს რომში. ოღონდ მოდი რა, ყველაფერს რეალურად დავარქვათ თავისი სახელი, იმ ეპოქაში, იმ რომში, იმ ნერონს უფრო სერიოზული განზრახვები ქონდა, ვიდრე ბიძინა ივანიშვილს აქვს სასიკეთოდ საქართველოსთვის. იმან რაღაცის მიზნით რაღაცა გააკეთა, ხო? დაწვა, მთელი რომი გადაწვა და ქრისტიანებს დააბრალა და ჯვარზე გააკრა და ათასი უბედურება ააკეთა, მაგრამ იმან მერე რომი ააშენა თავიდან, ოღონდ იმ არქიტექტურით, როგორც მას ჰქონდა წარმოდგენილი. ამის არქიტექტურა, ნუ ახლა ამის არქიტექტურა კი იცით, გახედეთ აგერ თბილისს და შეხედავთ იმ კოლბებს და დაინახავთ რა არქიტექტურაში ცხოვრობს და გონია რომ ეს არის მსოფლიო გამოწვევა და ესაა თანამედროვე ნოვაცია და ეს ერწყმის ჩვენს ისტორიას და აი ესეთი იდიოტიზმი ჭირს მაგას, აი ზუსტად ესეთი იდიოტიზმი, მაგი ახლა რომ მაგას რო შეეკითხო, კანც ჯობია, ნიცშეს ჯობია, ფილოსოფოსია, დოქტორია, რა ვიცი, ვინ აღარ არის, ვინ აღარ არის. დააკვირდით ადამიანს, თვითონ ჰაბიტუსი გეტყვით რა არის და როგორ. მე თუ მკითხავთ ბიძინა ივანიშვილის შექმნილი პიროვნება. თავიდან ბოლომდე შექმნილი პიროვნება, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება უბრალოდ იყოს. ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები არის მისი ყოფის ირგვლივ, მისი ფინანსების ირგვლივ, მისი არსებობის ირგვლივ ესეთი ადამიანები, საერთოდ მილიონერი სუფთა ხელებით ვერ ხდები. არა მარტო საქართველოში, შეიძლება ითქვას მსოფლიოში და მით უმეტეს საქართველოში. როცა ამხელა სისხლი გაქვს ხელებზე, როცა რა ვიცი, ყველა მომენტს ერგები რა, სააკაშვილის დროს მისი დამფინანსებელი ხარ, მისი სტრუქტურების დამფინანსებელი ხარ, ძალადობის წამხალისებელი ხარ, ხელს და ტაშს უკრავ იმ პოლიციას, აძლევ, აჭმევ, პრემიებს ურიცხავ და მერე უცებ რადიკალურად ცვლი შენს მიმართულებას და უპირისპირდები და იღებ ხელში ძალაუფლებას და რა შეგცვლის შენ, რა გაგაუმჯობესებს, რა იქნება შენი მოტივი, იმაზე უკეთესი რაც იყო, არაფერი არ იქნება, ხო? გამოგვიყენა მთელი ქართველი ერი. აი ესაა სიმართლე, გამოიყვენა ხალხის სენტიმენტები, გამოიყენა ხალხის გაჭირვება, გამოიყენა ხალხის წამება, სისხლი გამოიყენა და მოვიდა თვითონ უარესი. აი ეს მივიღეთ ჩვენ, და რა, რომელი მიმართულება დააფასა, რომელი მიმართულების მიმართ გახდა ვთქვათ პატივისმცემელი. ბიძინა ივანიშვილი კონსერვატორი, როგორც სააკაშვილი იყო ბრჭყალებში კონსერვატორი, ესეთი გაგებით. ეგ არ იყო რო გამოვიდა არ ილაპარაკა, არ შეიძლება საპატრიარქოს გაღმერთება და გაკერბება, კი, არავის გაკერბება არ შეიძლება, უდავოდ გეუბნებით, მაგრამ ასეთი ლოგიკით ხელი რო დაუქნია საპატრიარქოს, თქვენ მარტო არა ხართ ამ ქვეყანაში პოლიტიკური ავტორიტეტი, აგერ მე ვარ ავტორიტეტიო, ეს იყო ზუსტად ბრძოლა საპატრიარქოს პოლიტიკასთან, არა საეკლესიო სამართალთან, არა საეკლესიო პოლიტიკასთან, არამედ საპატრიარქოს მიერ შექმნილ არალეგალურ პოლიტიკურ დაჯგუფებებთან. ამითი დაუძახა. ამ რებუსებით ლაპარაკი და მისი ანალიზი და მისი გაგება ეხლა ყველას არ ძალუც, არ შეუძლია და არც შეიძლება შეეძლოს. მაგრამ ეს ფაქტია და ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ ციანიდის კლანი, ესენი, ისინი ყველაფერი ამის უკან თვითონ დგას. თვითონ დგას. ქართული ეკლესიის წინააღმდეგ აქვს გალაშქრება თუ არა, არა საპატრიარქოს მიმართ აქვს გალაშქრება, არა იმ ნაძირლების მიმართ აქვს გალაშქრება, თუნდაც სააკაშვილი რო ჯიპებს აძლევდა, საიდან აძლევდა, ყველა ბიძინა ივანიშვილის ფინანსები იყო. მერე სააკაშვილი იმას თავის ბოროტებას უმატებდა, იქ დებდა მოსასმენებს, იქ კომპრომატებს აგროვებდა ხალხზე. ასე იყო. და ეს მოსული აგრძელებს იმ ყოფას, აბა წაიკითხეთ ის გამოსაჯაროებული ეგრეთ წოდებული უშიშროების ფაილები თუ არ არის განგრძობადობა იმ პოლიტიკის, რასაც მიხეილ სააკაშვილი აკეთებდა. ჩვეულებრივი ტანდემია, როგორ შეაღწიო, როგორ დაშალო და იბატონო, ოღონდ ისევ რომაული პოლიტიკის, ოღონდ არა იმპერიალისტური გაგებით, არამედ შენ ქვეყანაში. როგორ უნდა მოიქცე, როგორ დაამარცხო ნებისმიერი ავტორიტეტის მქონე ინსტიტუტი, ძალა, დაჯგუფება, რომ მათზე მოიპოვო ზეგავლენა. ეს არ არის რაღაცა ფორმულა კლასიკური, ეს არის ძველი აპრობირებული მეთოდი და ბიძინა ივანიშვილმა ცეხავიკურ დონეზე ეს იცის და აკეთებს. ამით რა მინდა იცი ვთქვა, არაფერიც არ გაუმჯობესებულა. ყველაფერი მიდის გაუარესებისკენ და მიდის იქეთკენ, საითკენაც მივდიოდით აქამდე და არაფერი არ იცვლება. რას ააშენებს ბიძინა ივანიშვილი, რას გააკეთებს? რა გააკეთა დეცკიმირის ადგილზე, რა გააკეთა დამწვარი ლილოს ბაზრობის ადგილზე, რას გააკეთებს ის აგერ ვაგზლის ტერიტორიაზე რაც მოხდა? არაფერსაც არ გააკეთებს. ვაი საცოდაო საქართველოს მოქალაქეებო, ვინც ამ ნაძირალა ხაზარაძის შუაში და ბიძინა ივანიშვილის ომის შუაშია. იქ უბრალო ლავკაზე ვინც იდგა ხალხი და დღიურ 15 ლარს შოულობდა, ვაი ის საცოდაო ქართველებო, ვაი თქვენ გაჭირვებულებო, თორე ამათ ომი აქვთ და როცა ხეს ჭრიან ნაფოცს არ ითვლიან თქვენი ჭირიმე. აი ეს მინდოდა რომ მეთქვა. აი ეს მინდოდა რომ გადმომეცა. მე არავის არ ვაიძულებ ამ სიმართლის მოსმენას, მე მაქვს ჩემი ანალიზი, მე მაქვს ჩემი შეხედულებები ამ ყველაფერთან მიმართებაში. გინდათ მოусმინეთ, გინდათ იცხოვრეთ იმ ყოველდღიურობაში მანამდე სანამ არ აღმოჩნდებით რომელიმე ბაყბაყდევის ბრძოლის არეალში და თქვენც მოგხვდებათ ის ქვაღორღი ცხვირ პირში და რომ მოგხვდებათ და პირადზე შეგეხებათ, მერე გექნებათ სურვილი იმისი ამოიღოთ ხმა, მაგრამ მერე ერთობა აღარ გექნებათ, იმიტომ რომ ერთობა თურმე ამ ქვეყანაში არსად არ არის. იმიტომ რომ ერთობას ებრძვიან, ერთობა უნდა დაიშალოს, ერთობა უნდა დაინგრეს. სხვანაირად არ გამოვა, დაყავი და იბატონეს პოლიტიკა მიდის ქვეყანაში. აი ეს არის, ეს ხდება. დამისახელეთ რომელიმე საბანკო სისტემა ქვეყანაში, რომელიც მოიტანს ისეთ პოლიტიკას, რომელიც თავისთავად გადააზღვევს მუშა ადამიანის საფრთხეებს და რისკებს. არა, ვერ დამისახელებთ. მხოლოდ და მხოლოდ რისკების დაზღვევა ხდება პოლიტიკაში მყოფი ადამიანებისთვის და განსაკუთრებულად მათთვის, ვინც ხელისუფლებაშია. დანარჩენი დებს მიდის ვაბანკზე. ვაბანკზე მყოფი პირი არის იმისთვის მზად დაკარგოს ყველაფერი, ქონდეს ყველაფერი ან არ ქონდეს არაფერი. არ არსებობს რისკების სხვა გაანგარიშება და არ არსებობს რისკების სხვა ანალიზი, იმიტომ რომ საქართველოში არ არის პოლიტიკა გამჭვირვალე საზოგადოებრივი არ არის. და მორჩა რა. განგსტერების სამუთხეა ჩვენი ქვეყანა. და არა ქართველების სამუთხე და არა რელიგიურად გადმოცემული აღთქმული ქვეყანა, რომ ოდესმე შეიძლება ამ იდეით და ამ ფილოსოფიით გავბრწყინდეთ. არანაირად არა. არანაირად არა. მე არ ვიცი ვინ რას ფიქრობს და ვინ რას უყურებს. გელტაცობია მიდის იქეთ, საპატრიარქო იტაცებს ქართულ მიწებს, აქეთ ინდუელები იტაცებენ ქართულ მიწებს, იქეთ ხო იმათზეაც რაღაცა ჯგუფებზეა მიწები გაყიდული, აქეთ. ბიძინა ივანიშვილია იქეთ ოპოზიციის კლანებია, თქვენ წარმოიდგენთ ეს აკია ბარბაქაძე რო ახლა ეს ვინ არის ამათ ომში, მაგრამ იმასაც კი თბილისში მიწის ქვეშა გადასასვლელები აქვს შესყიდული, რომ იქ ვაჭრობა ქონდეს. ძლიერი ტიპები არიან, ფინანსურად გამაგრებული აქვთ ზურგი, არ ეშინიათ. მათ ხვალინდელი დღის არ ეშინიათ. თქვენ წარმოგიდგენიათ რა ხდება? თქვენ გააზრებული გაქვთ რა ხდება? ეს არის ჩვეულებრივი ომი, ომი ტერიტორიებისთვის. ქართული ტერიტორიებისთვის და საბოლოო ჯამში ამათ ომებში დაცლილი საქართველოს მოსახლეობა, სადაც არის უკვე დემოგრაფიული პრობლემები და ერთადერთი მბჟუტავი ქალაქებს ვუძახი მე მაგას, ეს არის თბილისი და ბათუმი, სხვა მეტი საქართველო არ არის დღეს, მაპატიეთ რა, მაგრამ ეს არის იმიტომ რომ თუ სადმე ცირკულაცია ხდება თანხის აკუმულირება, გაცემა, დახარჯვა, აღება, ეს ამ ორ რეგიონში ხდება და ისიც თქვენ მოგეხსენებათ რატო და რისი გულისთვის ეხლა ამ თემას არ გავშლი, ერთი არის ცენტრი და მიტო ხდება და მეორე არის დასასვენებელი ზონა და ეს რა ქვია, ეგრეთ წოდებული გასართობი ზონა და რა თუ რამე აზერბაიჯანში არ არის ნებადართული, თუ რამე სომხეთში არ არის ნებადართული, შეუძლიათ ჩამოვიდნენ საქართველოში, დახარჯონ ფული და მიიღონ ის, რისი ყიდვაც შეიძლება აქ, რასაც თავაზობს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა, რასაც თავაზობდა მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა. ქართველი ერი გადაიქცა არალეგალური მომსახურეობის ბიზნესში ჩართულ დაჯგუფებად. მას არა აქვს თავის ტერიტორიაზე ლეგალური შესაძლებლობების ათვისების საშუალება. მარტივი ენით, ჩემო კარგებო, მარტივი ენით რო გითხრათ, ეს არის გენოციდის წინაპირობა. გენოციდის წინაპირობა. რამდენი ჩემცირდა საქართველოს მოქალაქეები, რამდენი ადამიანი გავიდა, რამდენ ქართველს გაუუქმა იუსტიციის სასახლემ თუ იუსტიციის სახლმა, მაპატიეთ, საქართველოს მოქალაქეობა და რამდენ უცხოელს მიანიჭა. რას ემსახურება მათი ჩანაფიქრი იმის შესახებ, რომ 17 ქვეყანას უვიზოდ გაუხსნან საზღვრები და აქ ცხოვრების უფლება მისცენ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენ კულტურასთან, ჩვენ საზოგადოებასთან არანაირი შემხებლობა არა აქვთ, არ იციან ქართული ენა. შემოაქვთ მისი კულტურა, არ ასიმილირდებიან ჩვენ საზოგადოებასთან და პირიქით აიძულებენ ქართველებს მათ ენაზე ილაპარაკონ საქართველოში და მართონ ისეთი სახელმწიფოებრივი საკითხები, თუნდაც როგორც არის ენაზე საუბარი, ენა ცნობიერებითი იარაღია, ამას ნუ რავი ნუ შეეთამაშება რა. არ არის ენა, არ არის სახელმწიფო. არ არის დამწერლობა, არ არის სახელმწიფო. ჩვენ ეს მოყვა, ისტორიულად მოყვა, ესენი გვინადგურებენ. აი ეს არის რეალობა. ამის თქმა, ამათ ენაზე არის დანაშაული. ოღონდ სიმართლეს ნუ იტყვი, ოღონდ სიმართლეს თვალებში ნუ ჩახედავ რა. და ოღონდ იყავი ჩუმად და შენ კაი მოქალაქე იქნები რა. კარგი მოქალაქე ნიშნავს ჩუმ მოქალაქეს. კარგი მოქალაქე საქართველოში ნიშნავს თავდახრილ მოქალაქეს. კარგი მოქალაქე საქართველოში არის ტოლფარდი, ეგალური ჩმორი მოქალაქის. არ მინდოდა ასე დეტალურად დასვლა ამ ყველაფერზე რა. არ მინდოდა რომ შევეხო საერთო ღირსებას, მაგრამ მე კი არ ვეხები ამას ამას ეხება მოცემულობა. მოცემულობა ნაცვლად იმისა დღის წესრიგი იყოს ჩვენი, რომ რაც შეიძლება მეტი სკოლებში სახელმწიფო პოლიტიკა, ეროვნული პოლიტიკა, რაც შეიძლება ბაღებში მეტი ეროვნული პოლიტიკა, მათი გამოკვების, მათი საკუთარი სამშობლოს გაცნობის პოლიტიკა, ამაში ჩადებული საგანმანათლებლო სისტემაში რესურსი არა. ნაცვლად ამისა ვრთავ ტელევიზორს და ნანუკა ჟორჟოლიანს უყურებ იქ, როგორ თავისი ტელეფონით რაღაცა წაართვეს, წამოართვეს, ნანუკე დასაჯეს და ხალხს ეს სიამოვნებს. და ბიძინამ ეს იცის. რატო სიამოვნებს, იცი? იცის რა, როგორი მანდალაა და იცის ძალიან კარგად ის, რომ რას აკეთებდა, როცა მისი ქმრად ნამყოფი იყო ხელისუფლებაში. როგორ აწვალებდა ადამიანებს, როგორ ურევდა სულს, როგორ რა ტყავი გამოიცვალა, დასუსტდა, ხერხემალზე გაეკრა ჭიპი, ეს ნიშნავს ნანუკა ჟორჟოლიანი აღარ არის? თუ საზოგადოებისთვის მისაღები გახდა, როგორი ფანტებია, როგორი ხრიკებია, როგორი ხრიკებია. ხო. და ანახებენ სახლს, ნანუკა ჟორჟოლიანის სახლს კი არა. სასახლეს. და მისი ყოველი გამოწვევა, მისი ყოველდღიური გამოწვევა ისა სარბემბილიკზე როგორ ირბინოს. და მერე რა დაპოსტოს Facebook-ში. როგორ შეაგინოს ხელისუფლებას და როგორ შეაგინოს ვიღაცებს. ეს არის მისი ყოველდღიურობა, როგორ დადგან კონცერტი. და მიაგზავნა ეს ბიძინა ივანიშვილის პროკურატურა, აი დაახლოებით რო იცოდეთ რა, როგორი რაღაცა ხდება ეხლა მაქვს, ზუსტად რო იცოდეთ. ხდება ის, რომ მიაგზავნა ბიძინა ივანიშვილის პროკურატურა და წინასწარ იციან იმ ტელეფონში ვის ელაპარაკება, როგორ ელაპარაკება, როგორ ყიდის ქვეყანას, განა არ იციან. თვითონ კონცეფ მოღალატეები არიან და მისი სულის ადამიანები არ იციან, სად მუშაობენ და როგორ ქვეყნის საწინააღმდეგოდ მუშაობენ, რა თქმა უნდა, იციან. და მიაგზავნა თავისი პროკურატურა და ართმევს ტელეფონს, რომ მერე ხვალდაზე გამოიტანოს ის ტელეფონი და იცით რა თქვას? აი, ნანუკა ჟორზოლიანი, თქვენთვის ცნობადი სახე, როგორ აკეთებდა ქვეყანაში საბოტაჟს, როგორ იჭერდა როგორ იჭერდა იმ სენტიმენტებს უცხოურს, რომ ქვეყანა ჩვენი დამხობილიყო. აი, ეს არის ნარატივი. და ესეთი მასალები ბევრი ექნებათ, იმიტომ ნანუკა ჟორჟოლიანი არის ნაგავი, რომელსაც არაერთხელ ქვეყნის საწინააღმდეგოდ გაუსროლია. ბიძინამ იცის, იმიტომ რომ ერთ დროს მის ფულზე იყო დახარბებული ღორი და იცის მისი გოჭი რასაც ითხოვს ოღონდ გაზრდილია უკვე ღორია. ეგაა სიმართლე. მაგრამ შედეგი ხო უნდა მოყვეს ამ ყველაფერს? სამართლებრივი მსვლელობა ხო უნდა იყოს, ადამიანი თუ ქვეყანას ღალატობს, თუ რომელიმე უცხოური ქვეყნიდან დავალებას იღებს, რა მნიშვნელობა აქვს ქვეყანაში დესტრუქციის მოწყობისთვის, ეს სამართლის სანქციას ითვალისწინებს და ამის გულისთვის ციხეში უნდა იჯდეს. ნანუკა ჟორჟოლიანს არავინ არ დაიჭერს. არავინ არ გადაიყვანს ქალთა კოლონიაში, არავინ არ ჩააყუდებს იქ, სადაც მაგი და მისი ქმარი უსამართლოდ სვამდა საქართველოს მოქალაქეებს და დარჩება ეს ყველაფერი თეატრად, უნიჭო წარმოდგენად და ზოგადად ბიძინა ივანიშვილის სისტემამ თეატრალიზმში, აი კიდევ ერთხელ გეუბნებით ხალხო, მე კი არ გეთამაშებით. მე შედარებებს გიკეთებთ, თქვენი ნება, ეხლა თუ მასამ არ იცის ვინაა ნერონი. ნერონს უყვარდა თეატრი. ძალიან უყვარდა თეატრი, სანამ რომს გადაწვავდა რა, ამ ფსიქიკაზე მივიდოდა, რას აკეთებდა იცით? თეატრებს დგამდა, მთავარ როლებს ამ თეატრში ასრულებდა თვითონ და აიძულებდა ყველას, რომ ტაში დაეკრათ მისთვის. ორსულ ქალებს უძახოდა, აიძულებდა იქ მისვლას და ორსული ქალები ისეთ დღეში ვარდებოდნენ, რომ ნერონის სპექტაკლებზე მშობიარობდნენ. აი ფსიქიატრიას რა დონეზე შეუძლია საზოგადოება მიიყვანოს, გამიგეთ? და ბოლოს ამ როლებში შესული, იმ დონეზე იყო როლებში, იქედან ვეღარ გამოვიდა. და მჯერა რომ ბიძინა ივანიშვილიც იმ როლში დარჩება. და საბოლოო მისი განაჩენი რა იყო იცით? აი ნერონის, ახლა ბევრმა არ იცის, ახალგაზრდა თაობა არ მაპატიეთ არ კითხულობს, არ აინტერესებს რომის ისტორიას, კი არა, მისი ქვეყნის ისტორიას არ კითხულობს. რო შეეკითხო მისი წინაპარი ვინ იყო, არ იცის. არ აინტერესებს, იმას სხვა ღირებულებები აქვს მიწოდებული და განათლების სისტემა მოშლილია და დღეს სხვა გამოწვევები აქვს. მე თანამედროვე ახალგაზრდას მე ძალიან ხშირ დეტალურად ვიკვლევ ამ ყველაფერს და ახლა არ მინდა დეტალურად ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ თანამედროვე ქართველი ახალგაზრდის სურვილი არის როგორ გაიქცეს საკუთარი ქვეყნიდან, წავიდეს ამერიკაში, იმუშაოს მძღოლად და ქონდეს დიდი ხელფასი. აი აქ მთავრდება მათი ოცნების დიაპაზონი. უმრავლესობა ამას ასე ფიქრობს. მერე რა, რო შეიძლება გადალახვა მოუწიოს იქ რაღაცა არალეგალურად შესვლის. მაგრამ ახლა ის პოლიტიკური მოცემულობაც დაიხურა. ახლა აღარ ვიცი ისინი რაზე ოცნებობენ. ოცნებები ქვეყანაში ოცნებებად რჩება. მით უმეტეს ამათ ხელში ეს იდიოტები რომ მოვიდნენ, იმიტომ რომ ეს ამათმა იმ მდგომარეობას ჩააგდეს მთელი სახელმწიფო, ლამის შეიძლება მთელ საქართველოს კონსერვაცია მოუწიოს, კაციშვილმა ვერ გავიდეს, ვერ გამოვიდეს, იმიტომ ყველა სანქციებს გვადებს. ამ მიაღწიეს ამას. ამას ვერ დაუკავებ ქართულ ოცნებას, თუმცა არ მინდა ახლა დღეს მაგაზე ვილაპარაკო. მაგაზე მე ბევრი ვილაპარაკე, მსმენელი და მომსმენელი ამას გაიგებდა. უბრალოდ რა არის იცით? ნერონი, როდესაც საბოლოოდ უტირეს დედა ნერონს, ბოლო სიტყვა რა იყო მისი, იცი? ბოლო სიტყვა. დაუძახა ვინც ყავდა ირგვლივ უახლოესი გარემოცვა და შეეკითხა ერთი რაღაცა მარტო სიკვდილის წინ. როგორ ვითამაშე მე ჩემი როლი ცხოვრების კომედიაში? კარგათო იმპერატორო, კარგათო იმპერატორ, შენ შესანიშნავი იყავიო. მერე რას უყურებთო? დამიკარით ტაშიო. კი, დაუკრეს ტაში და დაამთავრა ცხოვრება. ბიძინა ივანიშვილს შეიძლება უახლოესი გარემოცვაც არ დარჩენს პინგვინის გარდა, რომელთანაც ჰუმანურ კონტაქტში ვერ შევა. აი ეს პლუსი ქონდა ნერონს ბიძინა ივანიშვილისგან განსხვავებით. შეიძლება მან ესეც ვერ მოასწროს. აი ეს არის ფინალი მის მაგნაირი ადამიანების აღსასრულის. ცხოვრების კომედიაში. ბიძინა ივანიშვილი არ არის მეთოჯინე, ის არის მასხარა. იმიტომ რომ არა ვართ ჩვენ იმ მასშტაბების სახელმწიფო, რომ ასე ვიცხოვროთ. აი ახლა არ ვიცი, მე მინდა უპასუხო საზოგადოების კითხვებს, უბრალოდ ამისთვის შეიძლება ცალკე ბლოგები გავაკეთო, მაგრამ აი ახლა ბატონი აქ სახელი და გვარი არ აწერია, ისვამს კითხვას ჩვეულებრივი ქართული მოცემულობიდან, აი ძალიან რთულია, მე სერიოზულად ვამბობ, რომ საზოგადოებას სჭირს გაუნათლებლობის ფართო მასებს პოლიტიკური ცნობიერება არ გააჩნია, ანალიტიკური მით უმეტეს. ვის მხარეზე ხარ ვერ გავიგებ. მე მეუბნება რომ ვის მხარეზე ვარ, ვერ გაიგო ახლა კაცმა, ვერ გაიგო. არ შეიძლება რომ არავის მხარეზე არ ვიყო ამ ბინძურ პოლიტიკაში. არ შეიძლება დავრჩე მოქალაქედ, დავრჩე რიგით ჯარისკაცად, დავრჩე ჩვეულებრივ ადამიანად, მქონდეს ჩემი სამოქალაქო შეხედულებები მქონდეს. ხო შემიძლია, ხო მე ამის უფლება მაქვს. ხო მაქვს იმის უფლება ჩვეულებრივ რიგითი სამოქალაქო საზოგადოების წევრი. კი მე მაიძულეს ჩემი სამშობლოდან წასვლა. მე დევნილი ვარ ჩემი სამშობლოდან, მაგრამ ჩემი სამშობლო მე ხო არ მტოვებს. მე ხო ქართველი ვარ, მე ვერასდროს ვერ გავხდები ვერც ამერიკელი, ვერც გერმანელი, ვერც ფრანგი, ვერა, მე ქართველი ვარ სულით და გულით. და თუნდაც რამოდენიმე ენის ცოდნა ხო, მე არ მაძლევს იმის უფლებას, მე ჩემ თავს უთხრა რომ შენ სხვა ერის წარმომადგენელი ხარ, მე ქართველი ვარ. და მე ვარ ჩემი ხალხის მხარეზე. ეს სხვის მხარეზე ვერ ვიქნები. და მით უმეტეს იმ ხალხის მხარეზე, რომლებიც ქართველი ხალხის მხარეზე არ არის. ეს არაა დიდაქტიკური წარმოდგენები, ეს არის სწორი ლოგიკა, სწორი მსჯელობა, სწორი აღქმებია. შეიძლება სუბიექტურია და მე სწორად მიმაჩნია, მაგრამ აბა იყავი ძმაო შენ ამათ მხარეზე და გაბედე მაშინ ამ შეკითხვის დასმა, თუ ხო მარტივი შეკითხვა და ხო შეურაცხყოფა არ მოგიყენებია, ხო ირონიით არ გითქვია, ნუ დაინტერესებული ადამიანი ხარ, მაგრამ ხედავ, ვის მხარეზე ხარ შენ ვერ გავიგე, ამ შეკითხვის დასმის უფლებაც კი არა გაქვს შენი სახელით და გეშინია. გეშინია. ხედავ როგორ გეშინია? და ეს მარტო აი ამ ბატონს არ ეხება რა. მე გეტყვით თქვენ რაშია საქმე, საზოგადოებას ეშინია. კითხვების დასმის კი არა, გვერდით დგომის ეშინია. კითხვას გვერდით ვინმეს რო დაუდგე, ჯერ შეკითხვა უნდა დასვა, ხო? ვინ არის, რა არის, რა უნდა. ამის ხმამაღლა დასმის უნარი უნდა გქონდეს. ამის გამბედაობა უნდა გეყოს. არა თუ ისე ეხლა მე რო გამოვდივარ და ვსაუბრობ. არამედ არა, ესეთ შეკითხვებსაც ვერ სვამენ. რა გვერდზე დგომაზეა ლაპარაკი. შიშით იმართება საზოგადოება. იცით რა ქვია ამას? ესეც ისევ ძველ კლასიკურ შედარებას გავაკეთებ. ძველი საბერძნეთი, ძველი რომი, ესენი სახელმწიფოს წარმოშვება ძირითადად და დემოკრატიის განვითარება და სამოქალაქო საზოგადოების განვითარება თუ სადმე მსოფლიოში იქნა ხო გაღვივებული, ეს იყო ორი კლასიკური ქვეყანა, ხო? სახელმწიფოები, ეს იყო რომი და ეს იყო საბერძნეთი და მერე მოგვიანებით რომი, რომელმაც აითვისა საბერძნეთის ღირებულებები, სამართლებრივი ღირებულებები, პოლიტიკური ღირებულებები და გაცილებით ძლიერი გახადა თავისი იმპერია, ვიდრე საბერძნეთს ქონდა, მაგრამ საფუძველი ხო საბერძნეთიდან ქონდა. და რატო ვყვები, იცით ამას? ამას ვყვები იმიტომ, რომ ტერორი, სიტყვა ტერორი არის ბერძნული სიტყვა. და რას ნიშნავს, იცით? შიშს. ტერორის გაგება როგორ შეიძლება, იცი? საზოგადოების ტერორი. აი ტერორისტი ამბობენ სიტყვას, ხო? ანუ ხო, საიდან არის ტერორი, ხო? ანუ შიშის ფაქტორია, ხო? მაგრამ ამ სიტყვას თუ შევცვლი მიმართულებას, ფიგურულ მიმართულებას შევცვლი და ხალხზე გამოვიყენებ და ხალხს ჩავაგდებ ტერორში, მეც ხო ხელისუფლების წარმომადგენელი ვიქნები, ხელისუფლება არის თვითონ ტერორისტი. ხელისუფლება არის ტერორისტი მისი საზოგადოების ამ დღეში ჩაგდების, ხო? არის. არის ფინანსური ტერორის განხორციელების მეთოდები, არის ამ შემთხვევაში ხარ შენ ტერორისტი კი რა თქმა უნდა ხარ. და აბა რას ვიღებთ? შიშით მართვის მეთოდიკას ვიღებთ. შიშით გამძღარი საზოგადოებაა დღეს. შიშით მოარსებე საზოგადოებაა დღეს, რომელსაც არა აქვს მომავალი. ამ საზოგადოებას მომავალი არა აქვს, მან არ იცის გვერდში დგომა, მან არ იცის სამოქალაქო ერთობის ფასი. აი ეს არის ძალიან მარტივი პრეამბულა იმისი თუ რაც ხდება, რატო გვჭირს ქვეყანაში კლასიკური გაგებით ტერორი და რატო არის ნერონის მმართველობა, ბიძერონის მმართველობა ჩვენ ქვეყანაში. ცეცხლოვანი ბიძერონი. მე ასე დავარქვი მაგას და მე ღრმად მჯერა, რომ ამ ფრაზას მოუწევს გავრცობა, იმიტომ რომ ეს რეალია არ შეიცვლება, ეს ასე დარჩება და ვაი ვაი საქართველო, რო აი ამათ ხელში გიწევს ყოფა, როგორ უნდა ადგეს ჩემი ერი, როგორ უნდა გაიღვიძოს ჩემი ერი, სად არის გამოსავალი, იმაზე ვფიქრობ, მაგრამ სანამდეა ეს აქტი არ დასრულდება და ტაქტი არ დასრულდება ჩვენი ცხოვრების, სანამ შიშს არ მოვერევით, რაც გითხარით კლასიკურად, აი იმ ბერძნული სიტყვის მნიშვნელობისა, ხო? მანამდე არაფერი არ იქნება, მანამდე ვიქნებით სულ დამწვრები, სულ ნერონის, ბიძერონის მპყრობელობის ქვეშ და ეს გაგრძელდება მანამდე, სანამ მისი ბიოლოგიური ყოფა არ ამოიწურება დედამიწაზე და მერე ალბათ დატოვებს ამ ქონებას ოხრად, იმიტომ რომ ნერონსაც არ დარჩენია მემკვიდრეები, მინდა გითხრათ, ეს არის კლასიკური შემთხვევა, სხვათა შორის ასეთ ტირანებს მემკვიდრეები არ რჩებათ. კი ყავს ახლა ის პატარა ბიჭუნები, მაგრამ საბოლოო ჯამში იმათ ბედნიერი ისინი ერთმანეთს შეჭამენ, როგორც კი ეს არ იქნება. მაგრამ აქ სხვადასხვა ფაქტორები მოქმედებს ბიძინა ივანიშვილის ყოფნასა და არ ყოფნაზე, გესმით? არავის არ უყიდია ამ ქვეყანაზე სიკვდილი და სიცოცხლე. არ მინდა რომ ვიღაცამ გაიგოს ეს რაღაცა თითქოს ღრმა ფილოსოფიურ თემას, ძალიან მარტივი ამბავი არის რა. ათეისტს წამს სიკვდილის და ქრისტიანს ჯერა სიცოცხლის. ათეისტს ჯერა რომ სიცოცხლე არ არის მარადიული და მორწმუნეს ჯერა რომ სიკვდილი არ არის მუდმივი. ამაშია სხვაობა, მეტში არაფერში. ეს არ არის სხვა რაღაცა ის, რაც არ დამართნია ჩვეულებრივ მოკვდავ კაცს. ბიძინა ივანიშვილიც მოკვდავია რა. ბოლოს და ბოლოს იქაც მივა სამართალი. მაგრამ თუ მანამდე მსოფლიო გეოპოლიტიკურ არეალში ამ პროცესებზე არ იმოქმედა დიდმა გოლფსტრიმის დინებებმა. მოგეხსენებათ თქვენ არსებობს რა. ბუნებაში ესეთი ცივი და ცხელი დინებები ქვია მაგას. პოლიტიკაშიც არის ესეთი მომენტები და ჩვენ ბევრჯერ გამხდარვართ მსხვერპლი ჩვენი ქვეყანა ამ პოლიტიკური სტაგნაციების. უახლოეს ისტორიას რო გადახედოთ, აგერ რა მე-19 საუკუნის ისტორიას თუნდაც რა. რაც ხდებოდა მსოფლიოში, აი იმის ანარეკლი ვიყავით ჩვენ, ჩემო კარგებო. ამის თქმა მინდოდა. ამას ვცდილობ გადმოვცე, ამას ვცდილობ მივაწოდო საზოგადოების ფართო მასებს, მაგრამ მასაა და სულ ბლოკავენ. რატომ ბლოკავენ არ ვიცი. ერთი თქვენი ჭირიმე, ჩემო საყვარელო ქოცებო რა. პოლიტიკურ დევნას ხო გიმადლით. რა ვიცი, გამანადგურეთ ადამიანი, მომსპეთ, მეტი ახლა კაცი რო საკუთარი მამის გასვენებაში ვერ ჩავა, პანაშვიძე ვერ ჩავა, უახლოესი ნათესავი რო დაეღუპება იქ ვერ ჩავა. აბა ადამიანის ცხოვრება და თვითკავშირი რა არის მის პირად სოციუმთან. თუ არა მე ჩემ ასაკში უკვე მეგობრებს არ იძენენ რა, თქვენი ჭირიმე, თქვენი ჭირიმე. ჩემ ასაკში უკვე ადამიანები გადადიან იმ მიმართულებაზე, რომ მათ ნახევარი რაღაცა შექმნილი აქვთ. ხო და რა გინდათ ბიჭო, რა წაგართვით ქოცებო? სახლი წაგართვით, კარი წაგართვით, მოგპარეთ რამე ქვეყანას, ქვეყნის მივითვისე რამე. აი ის პროპაგანდონებს ვეუბნები და ნაცებსაც ვეუბნები სხვათა შორის რა. რა გინდათ? სიმართლე ერთადერთი რასაც ვამბობ, სიმართლეს ვამბობ და ამას მედავებით. და ჩემ მეტი არაფერი არ მაქვს, რო შემედავოთ და რა უნდა წამართვათ, რაც არა მაქვს. და რაც არ მქონია და რაც არ მომიპარია, თორე აქამდე 9 ჯერ აღვირდებოდით მაგ თემაზე. გეუბნებით და დაგიძახებთ თავი თქვენი იზორიებით, თქვენი გაღრწნილი გომელაურებით, თქვენი ბილწი უშიშროების სისტემით, რომელიც დაუქვემდებარეთ ბიძინა ივანიშვილის დაცვის სამსახურს, ხო? და კიდე რამხელა იმაში გყავთ ქვეყანა ჩათრეული, რა ქვია, მამაძაღლობაში. და რამხელა მაიმუნობაში გყავთ ქვეყანა ჩათრეული. თქვენი კრიტიკა ახლა მე რაც ნაკრიტიკები მყავს ესენი, შეიძლება ვიღაცა ჩემთვის იყოს მიუღებელი, ვიღაცა ჩემთვის არ იყოს მისაღები რა. მაგრამ დღეს ახლა უყურებ რა სოციალურ სივრცეებს უყურებ და ეგრეთ წოდებული ეს მე მაგათ მე არ უყურებ მაგ პოლიტიკურ ტრიბუნებს, მაგრამ ინტერნეტში რაც იდება, აი მოკლე ფორმატებში ვხედავ ანალიზისთვის, ან მიგზავნიან, ან მაწვდიან ინფორმაციას და რაღაცა ოპერატორი დაიჭირეს იმის გულისთვის, რომ Facebook-ში პოსტი დაუწერია და რაღაცა აზრი გამოთქვა, პოლიციელი არ მოეწონა და მაგიტო და 3000 ლარი დაადვეს ჯარიმა. რაც მე თქვენ ნაგინები მყავთ ბიჭო, მყავხართ და გაგინებთ. შეიძლება არ არის ეს მაინდამაინც სწორი ფორმა გინება ვიღაცის საჯაროდ, კი, ვეთანხმები, მაგრამ ვინც მე გამაკრიტიკებს, მოდი ჩემი ტყავი ჩაიცვას და იქედან გადმოიხედოს რა, მაინდამაინც. თუ ასე არის, ასე ვეტყვი. ესე იგი მე ამ დღეს უნდა ვყავდე მაქსიმის პულიმიოტით დახვრეტილი, რუსები რო ხრეტდნენ ესე იმას რო. რევოლუციის შემდეგ ხალხს და მე მის მერე და რეპრესიის პერიოდში რა. და ასეც მივა ქვეყანაში. ასეც მივა ქვეყანაში საქმე და სიტყვის ამოღება გახდება დანაშაული. როგორ უნდა იყოს ჩემთვის ახლა მისაღები ვიღაცა პოლიტიკური ტრიბუნის გამშუქებელი რა? მაგრამ იმან რომ Facebook-ზე რამე დაწერა და იმის გულისთვის რომ გამოაგდე შედედაატირებულო და დააჯარიმე და მოსპე იმ ჯერ მე წადი იმის ხელფასი იკითხე რამდენია რა. 3000 ლარი იმან საიდან უნდა გადაგიხადოს ხო? ჯერ ერთი კაი თუ და რამე დაარღვიე. და მერე მეორე მე სამხედრო ოფიცერი 2008 წლის ომის ვეტერანი. სამსახურიდან გამომაგდეს და დამიწერეს რომ Facebook პოსტის გულისთვისო გამოვაგდეთ სამსახურიდანო. რა მნიშვნელობა აქვს ამას? ჩემი უფლებები მე სამხედრო ვიყავი სრულიად სამოქალაქო შეზღუდული კი არ იყო კაცო. მე როგორ უნდა მიმეღო უსამართლობა და როგორ უნდა მეთქვა რომ ის ბავშვები რო აწამეს მართალი კაი საქმე იყო და უნდა როცა პროკურატურა დონდა, სამხედრო პოლიცია დონდა, თინა ხიდაშელის სისტემა ამაში ჩაბმული იყო და ყველაფერი. და ის ოპერატორი ის ხო სამხედრო პირი არ ყოფილა. კაი სამსახურიდან ვერ გამოაგდებდით, ახლა გასაგებია 3000 ლარი ბიჭო. საიდან უნდა გადაიხადოს იმან 3000 ლარი? და უკანასკნელი ლუკმა რო წაართვით, აგერ ვაგზალზე იმ გაჭირვებულ ვაჭრებს 3000 ლარს გადაუხდით თქვენ თითო კაცს კომპენსაცია მეტი არა ჩემი მტერი. მეტი არ არის ჩემი მტერი. და იმას სოციალურ სიმაღლეებზე დაიწყებთ ლაპარაკს და ეკონომიკურ ზრდებზე დაიწყებთ ლაპარაკს და ამაზე დაიწყებთ ლაპარაკს და იმაზე დაიწყებთ. ყველაფერში კი ადამიანი ვერ იქნები რა, მაგრამ შენი ქვეყნის დაქცევას რო უყურებ, ბიჭო, გტკივა ეს და მიუღებელია შენთვის. რამდენი ტროლი ყავს ამ გაჭირვებულ ქვეყანას, ესე იგი ერთადერთი რისი პოტენციალიც აქვთ რა ამ ტიპებს, აი ეხლა ვიღაცა ბესოა ესეთი რა. ხო, ქოცი ნაძირალა ნაბიჭვარი ჩვეულებრივი, ახლა ამის გამზრდელს უნდა ვიალერსო აქედან, ახლა რა უნდა რითი უნდა დავკავ. აი ტროლინგი, პროქოცული ტროლინგი და აი თურმე ვიღაცას აინტერესებს ჩემი ფიზიკური მდგომარეობა. აი სიბრიყვე. ვიღაცას აინტერესებს აი მე ფიზიკურად როგორ გამოვიყურები, რა ვარცხნილობა მაქვს დღეს გაკეთებული. აი რა სიბრიყვეა ღმერთო ჩემო, ამა ეხლა მგლის თავზეო სახარებას კითხულობდეო რა. აი მაგრად აი სარკეშიო თუ იყურებიო, მე მეუბნება რა. მადლობა ჯიგარო ჯანდაბას, მე ვიყო კვაზიმუდო, ვიყო მახინჯი, ვიყო ცუდი, შენ როგორც გინდა ისე დამარქვი, მაგრამ შენ ხვალინდელ დღეს, ბიჭო, რო გაიღვიძებ, შენ ამითი ხო ვერ შეცვლი. აი ამ დონეზე არის, მთელი ფართო მასა არის დასული აი ამ დონეზე, ვის რა აცვია, ვის რა ახურია, ვის თმა როგორ აქვს შეჭრილი, ვინ როგორ იყურება და არა იმაზე, რომ ნახევარი საქართველო გაიყიდა. რა ვიცი მე 2,600,000 კაცი ემიგრაციაშია გასული. რა ვიცი რა უნდა ვილაპარაკო, მე მე კომენტარს ამაზე ვერ გავაკეთებ რა. და ერთი შეკითხვაც მინდა აგერ დაგისვათ თქვენ ხელისუფლებას ჩამჯდარო კლიზმებო რა, როდესაც თქვენი ნასაქმარით დედას უტირებთ ამ გასაცოდავებულ მოსახლეობას სამედიცინო მიმართულებაზე, არაფერს არ ვლაპარაკობ, არის დაავადებები, რომლებიც ადამიანებს სამწუხაროდ ემართებათ რა. და ამ ხალხს არ ექნებათ იმის საშუალება წამოვიდნენ და თუნდაც თავშესაფარი მოითხოვონ იმისთვის, რომ იმკურნალონ და გადარჩენ რა. მერე რას იზამთ? რამდენი იქნება მსხვერპლი ქვეყანაში რა? თითო ესე იგი მე არ წავიკითხავ ახლა აქ 1000 იდიოტი წერს, თქვენ ჩემო კარგებო, უსახელო და უგვარო არსებებო. თქვენ წადით და იმ უშიშროებას დაუსვით შეკითხვა, თურმე რო ფხიზლობს, ბრჭყალებში რო ფხიზლობს. წადით და იმ ბიძინა ივანიშვილს დაუსვით შეკითხვა, რომელიც უკანასკნელ სულს გართმევთ. და რომელიც არა ხალხს ართმევს, თქვენ არ გართმევთ, თქვენ მაგაში 3000 ლარს იღებთ. აი ესეთი ტროლინგის ფასი არის საქართველოში 3000 ლარი. ოღონდ უნდა გქონდეს გამომწერების რაოდენობა უნდა გყავდეს და 3000 ლარს იხდი შავ ფულს უშიშროება და უშიშროების ოპერატიული თანამშრომლები. აი რაში უხდიან ამ ხალხს ფულს, ამ გაჭირვებულებს, ამ იდიოტებს რა, ამათ გონიათ, რომ ამითი საქმეს აკეთებენ. და კონკრეტული ადამიანები ყავთ აყვანილი, 5-6 ადამიანი ყავთ მიჩენილი და მათი დავალება არის გეგმოს ნარატივები, დეзинფორმაციული ნარატივები. აი ეს არის მათი მისია. ამის თქმა მინდა მე და აი ამით არის დაკავებული მთელი საზოგადოება რა. აჰა, თურმე მე მომითრევია ბიძინა 2012-ში. გესმის? მე მომითრევია ბიძინა 2012-ში. აა მე მოვკიდე ბიძინა ივანიშვილს ხელი და დავსვი, აი შენ იყავი სააკაშვილის მაგივრად და დავსვი, გამიგე? აა და ამას რო შეკითხო, ქვეყნის ცხოვრება 2012-დან იწყება რა. იქეთ არ უყურებს 2003-დან რა ხდებოდა რომ მოვიდა ქვეყანაში. გამიგე? მე კი არა ხალხი რომელსაც კისერში მიადევით ბიჭო დანა და უკანალში დუბინკებს უკეთებდით და ზოგს ქუჩაში ცხრილავდით და ზოგს მანქანაში ცხრილავ, აქედან დაიწყე ლაპარაკი, სისხლმა მოიყვანა. სისხლმა, მე თავში ვეთქვი ამ ვლოგის თავში რა, ივანიშვილმა გამოიყენა საზოგადოებრივი სენტიმენტები. ასეა ეს ყველაფერი. რა ვიცი ეხლა რამდენი იდიოტს მე უნდა ავყვე, მაგრამ მე არავის არ ავყვები აქედან. აი, კითხვა სვამს ბატონი, რო თქვენ რას ფიქრობთო 2028 წლამდეო გაძლებენო ესენიო. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ არ იქნება ეს პოლიტიკაში, მსოფლიო პოლიტიკაში კონსტრუქციული დინებების ცხელი ნაკადი ჩვენ მიმართულებაზე, ხელისუფლება ქუჩაში აგდია დღეის მდგომარეობით და ამღები მისი არავინ არ არის. აგერ ბატონი, ეს არის მოკლე პასუხი, აგერ აი ეს ქოცი ვან ჰელსინგია გადარეული რა ერთი, რომ ყველა მიხედოსო მის ლამაზ უკანონს. ამას ახლა რა გონია, იცი? ამას ქვეყანა გონია, მისი პირადი ბოსელი გონია, გამიგე? მისი პირადი ბოსელი გონია. მაგარია რა. მაგარია რა. ყოჩახ. გააგრძელეთ ასე, გააგრძელეთ. ანონიმურ სივრცეში გააგრძელეთ არსებობა. გააგრძელეთ ანონიმურ სივრცეში არსებობა. რავი, რაზე უნდა ვილაპარაკო? იმას ვლაპარაკობ, ჩვეულებრივი მოქალაქე ვიყავი, ვარ და ვაგრძელებ ჩვეულებრივ მოქალაქედ ყოფას თქვა და ამას რო შეეკითხო, რა ქვია, ყოფილ პროკურორს ნაციონალური მოძრაობის და დღევანდელი ქართული ოცნების სახეს მამუკა მდინარაძეს ყოფილი ნაცი არ არსებობს რა. და რო გადათვალო ქართული ოცნება, ქართული ოცნების 95% არის ყოფილი ნაციონალი რა. აი ესე კლასიკური ქურდობა არავის არ გაუკეთებია, როგორც ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ გააკეთა. ფაქტიურად რა ქნა, იცი? აი გაძარცვა ნაცების მთელი პარტია და გადმოიბირა იქ და ვინც უარი თქვა განაცებაზე, ყველას მერე გაუკეთა მაღრჩობელა კისერზე. მნიშვნელობა არა აქვს ამას. ვინც იქნებოდა და როგორც ერთგულების იმ პროჭებშიც ხო არის თავისებური ერთგულება რა. და იმ ერთგულების გულისთვის ყველას დედა უტირა რა. აი ეს არის სიმართლე. აი ეს არის სიმართლე. მკაცრად ნათქვამი სიმართლე, მაგრამ სიმართლეა რა. როგორ აქვს შექსპირს ნათქვამი, სიმართლის გულისთვისო ავი საქმის გაკეთებაც შეიძლებაო. ხო და ამ საფუძველზე ამ ფილოსოფიით მოქმედებს ზუსტად ეს ქართული ოცნების დრამატული თეატრი. დრამატული თეატრი ბიძინა ივანიშვილის რეჟისორობით. მაგრები ხართ, ჯიგრებო. თქვენ ბიჭო, თქვენ ვინ დაგეწევათ? თქვენ უნდა განვითარდეთ. ძალიან შორს უნდა წახვიდეთ. გასტროლებზე უნდა გახვიდეთ. თქვენ გასტროლები გაკლიათ, თქვენ გჭირდებათ, თქვენ უფრო მეტი პუბლიკა გჭირდებათ. უნდა მოითხოვოთ, რომ აი ხალხმა გიყუროთ და ბიძინა ივანიშვილი, აპლოდისმენტები, აუცილებლად აპლოდისმენტები ბიძინა ივანიშვილის, როდესაც სიტყვით გამოდის, როდესაც სიტყვას ასრულებს, რაც მქუხარეტაში, ცხოვრების კომედიაში. მეცინება ბიჭო, აბა ყველაფერს ახლა რატო იცინიო აქ ცნობილი ქოცი, ამას ყველაფერს ვერ შეხედავ. მთლად ტრაგიკული თვალით, იმიტომ ესაა ტრაგიკომედია. ეს არის ჩვეულებრივი ტრაგიკომედია. უბრალოდ მე რას ვისურვებდი, იცით, რომ მე ვისურვებდი იმას, რომ აი ეს მისი მონსტრები რო ყავს რა, ბერა, გვანცა, დუტა, უტა, ძალიან საშინელი ადამიანები არიან ესენი რა. მე ვისურვებდი, რომ ჭორვილის ნეხვში, აი რაც დანერგა მთელ საქართველოში რა, ჭორვილის ბოსელში, თუ აი ჭორვილაში კაცო პატიოსანი ადამიანები ცხოვრობენ. ქართველები ცხოვრობენ, მაგრამ რა ქნან? ეგეთია ყოფა მათი. როგორ შეიძლება კუთხით წარმომავლობით მთელ კუთხეს შეურაცხყოფა მიაყენო არანაირად. მაგრამ იმ ჭორვილაში რო ბოსელია, იმ ბოსელში რა, ცხოველის ნასაქმარი სუნი რო დააყენა მთელ საქართველოში და აკეთებს ფულს. ოღონ აქ უკვე სხვა რომაელს დაესესხა რა. სხვა რომაელს დაესესხა. ფულსო სუნი არ ადისო. თუ არ ვცდები მარკუს ავრელიუსი იყო? თუ არ ვცდები, თავს ვერ დავდებ. შვილმა უთხრა მამაო, ხალხი დაგვცინისო რომშიო, ფასიანი ტუალეტები გააკეთეო, რას გავს ესო მამაო? ამ დროს იმ ტუალეტებიდან შემოსულ ფულს ითვლიდა და ჩაყმა ფულში ხელი და მიუტანა შვილს ცხვირთან. დასუნეო, დასუნა შვილმა და ფულსო სუნი არ ადის. არ ადის ბიძინა ივანიშვილის ფულს სუნი. არ ადის. ამიტომ იყნოსეთ ეს მაგ ფულში ნაშოვნი სურნელება და ვინც ხართ მაგ აზროვნების და მაგ მიმდევრობის და გიხარიათ და გიყვართ ბატონი ბიძინა, ქველმოქმედი ბატონი ბიძინა, ექვთიმე ბატონი ბიძინა, ნერონი ბატონი ბიძინა, გააღმერთეთ. მალე გამოგიყვანთ ბარეურს და გაგაკრავთ აგერ ჯვარზე, როგორც ნერონი აკეთებდა მაგას. და ალალი იყოს ვინც ამას გააკეთებთ, ვისაც ამას გაგიკეთებთ, იმიტომ რომ თავის დროზე როცა თქვენ ძმას უჭირდა, თქვენ მეგობარს უჭირდა, თქვენ მეზობელს უჭირდა, შეკითხვის დასმაც კი ვერ გაბედეთ თქვენ სოროებში შეყუჟულებმა და რას დაიმგვანა, იცი საქართველო? ჭაბუა აბირეჯიბის უკვდავ საგანში თუთაშხიაში ხლისტები არიან ზუსტად აღარ მახსოვს, აქ რა ქვია იმ თემს რა. ბუდარა და ბუდარეხას ამბავი როა და შეყოჟულები სახლიდან თავგამოწეულები ასე მისი მეგობრის კარგი რო არ უხარიათ. აი რო შეკითხო მართლმადიდებლური მორალით ცხოვრობს მთელი ერი. ეს არის სიმართლე. არაგული გითქმოდეს. რამდენი რამეა მცნებაში, ხო? იქამდე ყანისა მოყვას ისა შენისა რა. სახლისა მოყვას ისა შენის, ცოლისა მოყვას ისა შენის და არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა რადიცა იყოს მოყვას ისა შენისა, თუ არ ვცდები ასეა, ხო? მარტო შური და ბოროტებაა, მარტო შური და ბოროტება ურთიერთბოღმაა გაღვიძებული. ოღონდ სიმართლეს ნუ იტყვი, ოღონდ კარგს ნუ იტყვი, ოღონდ რამეს ნუ იტყვი და იმის დედა ვატირე რა. თქვენი ჭირიმე რა, მე თქვენის ნებართვით ამდენ იდიოტს დავბლოკავ რა, რასადაც მიგიწვდებაო ხელიო რა, როა ნათქვამი ჩვენი წილის არეველა იქ უნდა მოვთხაროთ, აქედანაც მოვთხარე. იმიტომ რომ შევწყვიტავ რა, აი ამ იდიოტების დაფინანსებას, სხვა შემოუშვან, სხვას გადაუხადონ 3000 ლარი ახლა. 3000 ლარი საქართველოში კარგად იშოვება ჩემ გინებაში და ჩემნაირების გინებაში. ასეა რა, ბიძინას თეატრის მსხვერპლი ვართ ყველა. მე პირადად ბიძინას თეატრალური ანსამბლის მსხვერპლი ვარ. შეიძლება ასე ითქვას რა, რთულია საკუთარ თავს ასე დაუძახო, მაგრამ ბიჭო, კაციც ვერ ნახეს, მაგის დედა ვატირე. კაცი, კაცური კაცი, ყვერებიანი კაცი, რო ვინმე მოეგზავნათ და აი თუნდაც ხო, აი კაცი თუნდაც გასალახია, მიდი მაგის დედაც ვატირე ცემოს კაცმა რა. რუსთაველის თეატრის მსახიობი ვიღაცა ჩათლახი მომიგზავნეს რა, 9ჯერ გაბოზებული. და ბანდა მოაყოლეს ზურგს უკან ხუთკაციანი თავისი ვიდეო გადამღებით, პოსტივი ჟურნალისტით, თავისი ადვოკატით, ყველაფრით და ასე გამიკეთეს ჩასაფრება რა. ბიჭო, ისეთი შთაბეჭდილება მრჩება აი ბიძინა ივანიშვილის კონცერნში. ეს ხო არის ნერონი, ნერონი. დიდი თეატრალი, დიდი ტრაგიკოსი, დიდი კომიკოსი, ცხოვრების კომედიაში. აი ესეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ იმ უშიშროებაში ზიან ამისი პატენტები რა. პატენტი რეჟისორები და დგამენ აი და წერენ ამ იდიოტობებს და კი არ მჯერა და მწამს კაცო. რო ჩავხედე იმ უშიშროების ფაილებს, მაპატიეთ რა. ხის ძირში რო შეიძლება მიმეშარდა, აი ისიც კი ქონდა უშიშროების თანამშრომელს დაწერილი რა. აგერ ახა ანანომ წერს ვიღაცა ანო თუ ანანო რა. მიშა თუ ბიძინავ საქართველო ანო ჩემო კარგო საქართველო. აი ესე გაგცემ პასუხს რა. აი ვიცი ძმაო, თუ ასეთი მნიშვნელოვანი კაცი ვიყავი, რომ მთელი უშიშროება ჩემ ნაბიჯებს აკონტროლებ და დამსდევდით. ყველაფერი გაინტერესებდა. დაგერეკათ პირდაპირ და გეტყოდით, რასაც ვფიქრობდით თქვენზე რა. რა ვიცი, ღმერთმა გაგიმარჯვოთ რა. მოკლედ ესეა. თუ რომელიმე მიმართულება დაიწვება, ახლა რა ვიცი, არ მგონია შავი ზღვა დაიწვას, მაგრამ ანაკლია განსაკუთრებით. ზღვაზე ომი ხომ მოუგო იმას ხაზარაძეს. ლამის მთელი გეოპოლიტიკა რო შეთხარეს იქ. აუ, დავიქეცით ქვეყანა ზღვაზე თურმე უზარმაზარ ზღვაზე არაშენ და ანაკლია, როცა ქვეყანას აგერ ბათუმის პორტი აქვს და ბათუმის პორტი აქვს და ფოთის პორტი მარტო ყველაფერს თავი რო დაანებო მსოფლიო მნიშვნელობისაა. სამწუხაროდ ჩავ სიაშია შეტანილი, რატო? იმიტომ რომ იარაღით ვაჭრობა ხდებოდა იქეთ. იქაურობა ხო ააწვეს და ააშენეს. ყველაფერი გაყიდული აქვთ და გამამაძაღლებულია. მარტო საქართველოდან ემიგრირებული მონებად წასული მეზღვაურები ქვეყანაში 4 მილიარდი ლარის სუბსიდიას გზავნიან ფულის მეშვეობით, ერთი საზღვაო ბანკი გაკეთდებოდა მარტო ქვეყანაში. არც ეს არ არის, რა თქმა უნდა, არც ეს არ არის გაკეთებული. მარტო ამათი საბანკო სისტემებია გაჭიმული რა. ხო მოუგო ზღვაზე ომი. და ეხლა უკვე ვაგზალზეც მოუგო ომი, დაუწვა იქაურობა, მისცა ცეცხლ, დაბუგა ყველაფერი რა. მალადეც, აუ ბიჭო, რა გააზრების ხალხი, ერთი კაცი ვერ გამოვა რა, რომელმაც შეიძლება ამას ყველაფერს სერიოზული შეფასება მისცეს რა. ყველგან სპეციალისტებში ჩაჯმა ყავს. თუ ვინმე ჭკვიანი იყო, ათვისებული ყავს უცხოეთს, უცხო ქვეყანას, წაყვანილია უკვე ყველა. ზოგი ძლიერი ფიზიკოსი იყო ამერიკაშია წასული. წაყვანილი ყავს. ძლიერი მათემატიკოსი იყო გაყვანილი ყავთ ქვეყნიდან. ძლიერი ქიმიკოსი იყო გაყვანილი ყავთ ქვეყნიდან. ვინა ვართ დარჩენილები, სადა ვართ? აი ეგ რა გითხრათ აბა ჩემო კარგებო, რა ვიცი ახლა ვერაფერს ვერ გეტყვით რა. აი ბოლო ჟამის რა ინდო აგერ მწერს ა ირაკლა როგორ ხარ? მე კარგადა ვარ ირაკლი, ჩემო კარგო. თავად როგორ გიკითხო? დაიწვა უკვე ხაზარაძის ოფისი, თუ დგახართ ჯერ მაგ ფეხზე, რა ვიცი, ისე გკითხავ. შენს მიმართ არა მაქვს ცუდი შეხედულებები, არც მექნება, იმიტომ ვიცი კაი გულის კაცი ხარ შენ რა. დარჩენი ახლა რა გითხრა? იქეთ ახარ მოსაკითხი. იქეთ ახარ მოსაკითხი, ისე მიყავთ ჩვენი ქვეყნის საქმე. თუ არ მოგიწია მალე ბარგის ჩალაგებამ ამათ ხელში. აი ამას გეტყვი გულახდილად რა. რა ვიცი. გული მტკივა, მართლა გული მტკივა და მართლა მაწუხებს ეს ყველაფერი და მართლა მხვდება გულზე ყველაფერი, იმიტომ რომ თვითონ თაობა და თვითონ ახალგაზრდები იზრდებიან, მოდიან და რა ვიცი, ბუნებრივი ფიზიოლოგიური მოვლენაა, ხო? თუ ოჯახიდან ვინმეს გამოყვა რაღაც, თუ არა იმის იქეთ არა რა. იმის იქეთ არა, სახელმწიფო არ აკეთებს თანამონაწილეობას, არ აკეთებს თანამონაწილეობას. მის მოქალაქეთა გაზრდაში. აი ამის თქმა მინდოდა. და ბოლოს ყველას ვთხოვ რა, ჩემო კარგებო, ნუ სანამ ბოლო თემა შევეხებოდე, განვიხილავდე რა. აი ეს აყროლებული თემა რო აქვთ რა, ნანუკა ჟორჟოლიანი. საბოტაჟის მუხლით საქმის აღძვრა. ბიჭო, ეგენი რო კრიმინალები არიან გასაგებია, მაგრამ კოაბიტაცია თქვენ არ დაუშვით მაგათთან? და როგორ არის მერე სისხლის სამართალში ისა დანაშაულის თანამონაწილეობა, დანაშაულებად და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ადრესატებად თქვენ არ გხდით? თვითონ კოლაბორაციის უკაცრავად კოჰაბიტაციის განმარტება, კლასიკური წესით ამის განმარტება, მე მქონდა ამაზე აქ საუბარი რა, ეს არის უცხოური ტერმინია და ფრანგული ტერმინია და ხმარობენ ამას. ძალიან სიღრმისეულად ხმარობენ ამას, სხვათა შორის ამას არ ხმარობენ იმ გაგებით, როგორც ამათ მიაწოდეს ეს კოჰაბიტაცია. მინდა აგიხსნათ რა. იმიტომ რომ ამას ხმარობენ ტექნიკურ საკითხებში, ამ სიტყვას და მის მნიშვნელობას, კოჰაბიტაციას და ეს არის შეთანხმება კოლაბორაცია. ეს არის კოლაბორაციის ფართო გაგებით მნიშვნელობა, რომელიც უფრო ფართო დიაპაზონის არის და მოიცავს თანამშრომლობას და არა თანაცხოვრებას. მინდა რომ ეს იცოდეთ რა. ამიტომ თქვენ ქართულო ოცნება როცა გითხრეს, რომ დანაშაულთან უნდა გაგეკეთებინათ თანამშრომლობა და თქვენ ამაზე დათანხმდით, თქვენ არ გახდით დამნაშავეები? და ეს არ იყო ქვეყანაში საზოგადოების აზრის წინააღმდეგ, პოლიტიკური დაკვეთის წინააღმდეგ წასვლა, რაც საზოგადოებამ თქვენ დაგიკვეთათ, არა მერე კი გააყალბეთ არჩევნები ბევრჯერ, მაგრამ მანამდე მაშინ 2012-ში როცა მოსულები იყავით რა. ხო იყო ეს თქვენს მიერ ჩადენილი ძალიან ცოცხალი კრიმინალი. ხო და მინდა აქედან გითხრათ. ტრაკს ნუ ათამაშებთ. სცენარებს ნუ დგამთ, ხალხს შავ პურს ვერ აჭმევთ, ისევ იმ რომში რო დაუბრუნდეთ. რომში როგორ იყო, იცი? შავ პურს აძლევდნენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს. ღარიბ მოქალაქეებს. ოღონდ როგორ მოქალაქეებს? მონებს არა. თავისუფალ მოქალაქეებს, ვისაც არ შეეძლოთ თავისი გამოკვება. და აუცილებლად მართავდნენ სანახაობას. შავ პურს თქვენ ვერ აძლევთ. ვერანაირ მოქალაქეებს, თქვენ მონებს აძლევთ კი. მონებს კი, ოღონდ პირიქითა გაქვთ ეგ ფორმულა შებრუნებული. მონებს აძლევთ, მონები უნდა გყავდეთ მაძღარი, აგერ რა, სიმართლისმთქმელი ხალხი რო აგინონ და ნარატივები ჩანერგონ და ხალხს არაფერს არ აძლევთ. სანახაობას უნიჭოს დგამთ. არ არის ეს ბიძერონის, იგივე ნერონის, თანამედროვე ნერონის მიერ დადგმული თეატრები არ არის ეს მოწყვლადი საზოგადოებისთვის. გინდა ნანუკა შეიყვანეთ მაგ როლში, გინდა ვინც გინდათ შეიყვანეთ, გინდა რაც გინდათ დადგით, ეს არ იძლევა სასარგებლო სურათს თქვენთვის და არ გიხანგრძლივებთ ხელისუფლებაში ყოფნის გარანტიას. თქვენ ამოწურეთ უკვე მაგ ლიმიტი, თქვენ აგდიხართ ქუჩაში და ერთადერთი თქვენი პლიუსი რჩება ის, რომ გოლფსტრიმის ცხელი დინება არ წამოსულა მსოფლიო პოლიტიკიდან თქვენი მიმართულებით და კიდევ იცით რა არის? კიდევ არის ის, რომ არავინ არაა ქვეყანაში ისეთი, რომელიც ქუჩაში დაგდებულ ხელისუფლებას აიღებს ხელში. ამის თქმა მინდოდა მე. ახლა დროებით დაგემშვიდობებით. ყველას ვთხოვ, ვინც მიყურებს, ვინც მეთანხმება, ვისაც აინტერესებს ქვეყანაში პოლიტიკო-სოციალური მოვლენები, გამოიწეროს ჩემი არხი, გააზიაროს ჩემი არხი, დარჩეს, რა თქმა უნდა, ამ პლატფორმაზე, ჩემ სოციალურ პლატფორმაზე და თითოეულ თქვენგანს მინდა უსურვო ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, გაძლიერება და ოცნებები არა. იმედის სურვილის გაძლიერება მინდა უსურვო, იმიტომ რომ მე პირადად შეიძლება ჩემი სუბიექტური აზრია, მაგრამ მე ოცნებებით არ ვცხოვრობ, მე ვცხოვრობ იმედით, მაგრამ არც იმნაირი იმედით, როგორც ამას ბიძინა ივანიშვილი გიქმნით ტელეკომპანია იმედის სახით. იმედი უნდა იყოს სუფთა და იმედი უნდა იყოს შრომაზე, რა თქმა უნდა, შრომაზე და ისიც ტიტანურ შრომაზე დაფუძნებული, იმ შემთხვევაში უწერია მას გამართლების პროცენტული შანსი აქვს სხვანაირად, ესეთი იმედები ოცნებებს გვგავს და ისინი კვდებიან ისე როგორც ბიძინა ივანიშვილის შექმნილი ილუზიები რა. გმადლობთ ყურადღებისთვის, გამომიწერეთ, მიყურეთ, ვიყოთ ერთმანეთთან კავშირში და ჩავერთოთ და გავუმწაროთ ამათ ყოფა და ცხოვრება, იმიტომ რომ ამათ ესეთი რაღაცეები ტკივათ ნამდვილად.